Opozicijis natsili khelisuflebas amomchovlis zetsolashi adanashaulobs. Khashulis munitsipalitetshi Alasaniasa da Burchuladzis partiebis majoritarobis kandidatebi irtsmunebian rom mat mkhardamchereps samsakhurebis dakargvite mukrebian. Ganzkhadebebs aretankhmebian sva kandidatebi da amboben rom tsina saarchevno garemo munitsipalitetshi mshvidia. Zeko Georgashvili da Nika Kholidjashvili detalebit. Alasanias Party, Romans Carlos Piano, Anatsata, Yusa, Suarego, Chue, Colombiano, Isuro, Nemo, Agua, Chu. Esla Shepard, Tumusha, Quesaydi, არსებობს არაბ პირდაპირი სახით გარკვეული ზეწოლები ამომრჩეველს აქვს განცდა იმისა რომ განსაკუთრებით ის ადამიანები ვინც დასაქმებულები არიან აქვთ განცდა იმისა რომ თუ კი ღიად დააფიქსირებენ ოპოზიციური პარტიის მაგალითად ჩემს მხარდაჭერას მათ პრობლემები შეექმნებათ სამომავლოდ სამსახურთან დაკავშირებით ზეწოლის ბერკეტი ბუნებრივია სახელმწიფო გუნდს გააჩნია მასთან ოფისინო მიდიხართ ვიცით რომ გვერდზე უდიხართ ბატონ მოსიაშვილს ვიცით რომ თქვენ ავწერებთ რომ მხარი დაუჭიროთ მოსიაშვილს თქვენ სახლობებში იმაში და თუ თქვენ გინდა თქვენი ბიზნესი შეგრძნეთ თუ თქვენ გინდათ რომ ხალხაშოში რამე ორიზდება იყოს თუ რაღაცა გაჭირება გაგიჭირდება თქვენ აღარ დაგეხმარებით და ესეთი რაღაცები აქვს ზოგადად ძალიან კარგი იდეალური ატმოსფეროა აი ამ ეტაპამდე ამ დრომდე დღემდე აი როცა ჩვენ საუბრობთ მსგავსი არაფერი არც გამიგონი არამც თუ მინახავს ჩვენს გარშემო სიმშვიდეა კეთილგანწყობა ერთმანეთში ერთმანეთს წარმატებას უსურვებენ და ძალიან მეგობრული დამოკიდებულება აქვს ერთმანეთში და მიხარია და მივესალმები ზეწოლები პირდაპირ ესე გაგებით ნამდვილად არ ყოფილა და ალბათ არ შეიძლება რომ იყოს იმიტომ 2012 წელი ჩვენ მოვიდანე და ჩვენი პარტია იყო ერთადერთი ძლიერი პარტია ვინც გაამარჯვებინა კოალიციას არაფერი ექსესები არ ხდება შვიდი არჩენები მიდის, ამიტომ მე მგონი ეს ასეთი არჩენები, მე მგონი თავისუფალ საქართველოში პირველად ტარდება. ჩვენი ხელისუფლება აკონტროლებს დროს, ზედმეტობა და ზეწოლა არავინ არ მოახდინოს ამ მრჩეველზე.